ვებლატავება და ვეუბნება, რომ ამ ხუთ ჭიქასო მეო მანამდე დავლევო, სანამ შენ ამას დალევო, ანუ მოგიგებო. და შემეჯიბრეო. თვითონ ჩამოვიდა 50 ლარს, აგერ მე 40-ში გამაჩნია, მეტი არა მაქვს და ჩამოვედი და ვინცო მოიგებსო, ემას დარჩესო, ხო და ერთი ხელი უნდა დაილიოს, ერთი უკან აქვს, ერთი უნდა დაილიოს. ერთი ხელი? და შეხება არ შეიძლება. ხო, ნუ შეხება არ შეიძლებაო და რა ვიცი. კაი, დავიწყოთ, მოდი. დავიწყოთ? ხო. სამი. ერთი ხელი უკან მომქონდეს, ხო? სამი, ორი, და ერთი. სულ დავრიო. სამი, ორი, ერთი. დავნეკ, შეიძლება. აი, არა, ხო. დავიწყოთ. წავიდა, კაი. სამი, ორი, ერთი. რა გავაკეთე? აუ გიო! რა რაღა აზრია გაბა? არ შეიძლება, ანუ ვერაფერს ვერ. შეხება არ შეიძლება, ხო გითხრა. და ეს რომ მე აქ ჩაგიგდო დალევ? ნუ უნდა გექნა მაგამდე. აუ. ერთი წამით. აუ. ჩემი 40 ლარი, დადე აქ. ოპა. სულ წასვლის დროს რატო უნდება ესეთი რაღაცეები? ეხლა გავდიოდით. მე ვსწავლობ. შია და გონება მაქვს დახშული, არ შეიძლება ესე. ეგ რა ადვილი იქნებოდა ეხლა მართლა ხუთ ჭიქას დავლევდი და მოგასწრებდი ხუთს რომ მინდა სულ შევ თავიდან ძალიან ბევრი ვიფიქრე, ამაზე დავთანხმებულიყავი თუ არა, მაგრამ რა ვიცი რო დავფიქრდი, მარტივი იყო ამით დალევა, მაგრამ. აუ ესენი ერთმანეთთან ახლოს რატო არ დამადებინე? ხო ვიძახდი ესე ახლოს იდოს, უფრო მალე ავიღებ თქო. დამიდო შორ შორ ჭიქა დაედო თურმე. აა.